ამელი ცეკვია ხა ეს გოგო და ბოლოს ახლა რა ვიცი ცეკვა ცეკვას რო უგულო დაძუნდები ადამიანები მაიმუნის გარბარი წარმოშობილი ბოლო ილეთს ვაკეთებ ახლა ტანგო დავაგრევიე თან ახლა მარტის ყვარების ჩემ შალო გიდი ამ გოგოს ასე ხელი და ევიყვანე ხელში სააგაშვილი ოქებოდა ხო ევიყვანე ხელში აი ამის ლუსტრაზე გოუშვა თავი ასე დაავსვი და უნგრია პრიჩოსკა უჩეჩე რა ვამგვენე ჩემ პრიჩოსკას დაავსვი და ახალდას მომიყავს ეს გოგო და ვიღაცა მიყავს ფეჯზე ხელს. გამევიხედი ახლა ვინ არის ვიღაცა არის გამხთარი ბოში ბიჭი. ალიმენტზე გადის გოგო. ალიმენტზე გადის. გამხთარი მამსლეული. ნიკაპი უგანგალებს. რა ეშველება ამ საქმეს მაგონზე. რა ასაქმეს. რა გინდათ ხომ მეუთხე? გოგო რო იყვანე ხელში ჩემი და არიო და კიდე კიმეორებ რა ეშველებ ამ საქმეს. და კიდე ან დამარტის ეტე და ფოტო და არა არა. და უნდა გასე პასუხი რა. ჩემი და არიო ისო ხელში რო იყვანეო და კიდე კიმეორებ რა ეშველებ ამ საქმეს და გევიხედე ჩემი და ზის კუთხეში ასე კედლის კუთხეში. ჩემი და რა ვარია. გოგოს რო ამას დაუშავ და ბიჭი ბიჭები ყავს ერთი 6 გალახული. ლაშ ვორორ. ხუჩუკის რო კიკინები გოუკეთო და ცეთები. და სუკანი 5 კილო არის მაშინ. და 4-ათა გადაკეცილი ხაჭაპური და რო გეეშალოს ხაჭაპური თავის გალასახდისო ხო იცი. ეხლა ეგერო კუთხეში გოგო არის მე მომხარ ეს არის ჩემი და თქო 5 კილო არ ეხლა ფიტკაზე თუ აწევ აზია ძალიან არ გამიწოლო თუ არა მოგიწა შეიძლება შენა ზალახავს ხოს აზია მე მომხარ და ერთი თეთრი იქნება რა ეშველება უა ბიჭმა დეიზახა ხა სიცილისგან წეიქს ეს რა მითხარიო გოგო რა მომიჯდა ეგერ არის ჩემი და კიდე იყვანე ხეში ვოხ ჩემი აძია მე ვთქვი თუ აძია ძალიან არ გამიწვია ძალიან არ გამიწვია